უნიშნავანს თამაშ გავიმარჯვეთ ულოცავ თელს ტიპუს პირველ რიგში. აქ ჩამოსულ მოშემატკივრებს მართლაც რო დიდი სამსახური გაგვიწიეს მათ მახარდაჭერამ. წერ კიდე 4 თამაში გვაქვს წინ. არაფერი გადაწყვეტილი არ არის, მაგრამ გუნდი რაც თავარია ფორმაშია და იბძვის ყველა თამაში. ესე იქნება ჩემპიონატის ბოლომდე. მადლობა ბიჭებს, მადლობა მთელს ქალაქს, მადლობა ხელმძღვანელობას. მადლობა სუხთი გულ შემატკივრებს, რომლებიც ბოლომდე ჩვენს გვერდით იდგნენ. გვინდა რომ გავაგზავნოთ ასე და დავტოვოთ ეს გუნდი მესამე ლიგაში, სადაც არის და მომავალ ალბათ უფრო სერიოზული გეგმები ექნება. წარმატებებს ვუსურებთ. უღრმესი მადლობა მთელ ტრიბულს. ხელმძღვანელობით დაწყებული ყველა გულ შემატკივრებს. გვერდში რო გვიდგანან და ესეთ მაქსიმალური შემართება რო გააჩნია მთლიანად თელ ქალაქს აღტაცებული ვარ სიხარულით სავსე ვარ ძირითადი ჩვენი მისია უნდა შევასრულოთ ის რომ დავრჩეთ ლიგა 3-ში აუცილებლად ამას ბიჭები გააკეთებენ უღმესი მადლობა ბიჭებს ყველას ლევანს და მთლიანად თელ შემადგენლობას ვინც ტრიბულისთვის გარკვეულ ნაბიჯებს დგამს იმიტომ რომ გამოჩნდეს ქალაქი მრავალი წარმატება მინდა უსრულო ჩვენ ფეხბურთელებს ძალიან დიდი მადლობა მერიას ჩვენი ზამრობის დაფინანსებისთვის ყოველთვის წინსვლით მოგებით და გამარჯვებით ჯერ დაბრუნებულიყო ჩვენთან. მათ გვერდით იქნებით. კახარებულები ვართ ყველანი დღევანდელი გამარჯვებით და ცელდება ბრძოლა ლიგაში დასარჩენად და მადლობას მოუხდი ტრიბულის მუნიციპალიტეტს მოგცა საშუალება ჩვენ საყვარელ გუნდს როგორ შემატკივრა ბორჯომში გივაქციეთ წარმატებას და წარმატებას უსურებ მთლიანად გუნდს, მთლიანად ქალაქს.